კალათბურთში საქართველოს თასის გათამაშების პირველ მეოთხე ფინალურ დაპირისპირებაში ქუთაისი 2010 ზურაბ საკანდელიძისა და მიხელ ქორქიას სახელობის სპორტის სასახლეში ბათუმის ბათუმსუმას მიძლა. შეხვედრა ძალზე საინტერესო და დაძაბული გამოდგა. აღსანიშნავია ის, რომ ქუთაისელები პირველ ორ პერიოდში სრულ უპირატესობას ფლობდნენ და ერთ-ერთ მომენტში 2-20-ქულიანი უპირატესობაც მიაღწიეს. მესამე და მეოთხე პერიოდებში ბათუმელებმა სიტუაცია გამოასწორეს და თამაშის ბოლო წამზე 2 ქულით გამარჯვება სასაც მიაღწიეს. საბოლოოდ შეხვედრა 98-96 სტუმრების გამარჯვებით დასრულდა. შეგახსენებთ, რომ სათასო გათამაშება 2 მატჩიანია და ამ წყვილში ყველაფერი 15 ვარც გადაწყდება, როცა ბათუმი ქუთაის საპასუხო მატჩში უმასპინძლებს.